ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტო შენ გეოლდება. მოდი, აიხდინე ოცნება და გახდი ჟურნალისტი. საინტერესო ლექციები, სტუმრები, გასვლითი და ადგილობრივი შეკრება. აუწყე ფეხი ცხოვრების რიტმს და იმოგზაურე ჩვენთან ერთად. დაგვიკავშირდით ნომერზე 574 50 00 94. გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ www.incognitotv.g. ტელევიზიის დამაარსებელი და ხელმძღვანელი მანანა გაბიჭიძე. გამარჯობა, მე ეკატერინე გოჩიაშვილი ვარ, რომელიც ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოში ვსწავლობ. დღეს ჩემი სტუმარი წარმატებული მხატვარი ანა ტაბაღუა გახლავთ. მე მომზადებული მაქვს კითხვები და მოდით პირდაპირ თემაზე გადავალ. მოგესალმებით ანა მასწავლებელო. როგორ ბრძანდებით? მადლობა ეკატერინე, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია დამპატიჟე და სრული გამოთქვი, რომ ჩემთან ჩაწერო ინტერვიუ. გიამეთ თქვენ შესახებ. მე ვარ ანა ტაბაღუა, მხატვარი დიზაინერი, მაქვს დამთავრებული თოჯის უნივერსიტეტი და სამხატვრო აკადემია. ვარ მხატვარი დიზაინერი, მაქვს არაერთი ჩვენება მოწყობილი, 15 ჩვენება მაქვს გაკეთებული, მაქვს სამხატვრო სტუდია, რომლის ხელმძღვანელიც ვარ ამჟამად და გვაქვს ორი ფილიალი არტ ნოვო სტუდიის. რამდენად რთულია ხატვა? როდის აღმოაჩინეთ თქვენში ხატვის ნიჭი? ხატვა რთულია, ცოტა გააჩნია ალბათ სურვილზეა დამოკიდებული. სირთულეს არ წარმოადგენს. თუ სურვილი აქვს ადამიანს, ყველა შეუძლია ისწავლოს ხატვაც, იმუშაობს თავის თავზე და შექმნას ძალიან საინტერესო კომპოზიციებიც. ჩემ თავში აღმოვაჩინე, ვიყავი დაახლოებით 9-10 წლის, რომ დავიწყე პატარა მოდელების ჩანახატების გაკეთება და დედიკომ რო შეამჩნია ეს ყველაფერი წამიყვანა სამხატვრო აკადემიაში, აჩვენა ჩემი თავი პედაგოგებს და იქიდან დაიწყო ჩემი მოღვაწეობა ამ სფეროში. როდის დაგებადათ აზრი, რომ გაგეხსნათ ხატვის სტუდია? ხატვის სტუდიის სურვილი გამიჩნდა, როცა ძალიან ბევრმა პატარამ მომმართა ჩემ მეგობრების შვილებმა, რომ უნდათ რაღაცები სწავლა, მიჩნდებოდნენ რომ მოდიოდნენ სტუმრად ჩემთან ვასწავლო და იქიდან იდეა წამოვიდა, რომ გამეხსნა ესეთი პატარა სტუდია ჯერ სახლში. და ისე გამრავლდა ეს ჩემი ბავშვები მემატებოდნენ, სურვილიც ძალიან ბევრს ჰქონდა, უკვე ფიზიკურად სახლშიც ვერ ვეტევოდით, გაიხსნა ესე უკვე დიდი სტუდია. ერთი ფილიალი მუხიანში, ერთი ფილიალი საკურთხეველზე. რომელ ფერს იყენებთ ყველაზე ხშირად ნახატში? ყველაზე ხშირად უფრო ძალიან თეთრი ეს ყველაზე ესეთი ფერია, რომელიც ვჭირდება ყოველთვის და უფრო ბევრს ვიყენებთ ნახატებში. რა თქმა უნდა, არის სხვა ფერებიც მიყვება, მაგრამ ძირითადად მე თეთრია. იქნებ დაგვიტოვოთ სამახსოვრო ნახატი ინკოგნიტოში. სიამოვნებით. ვარ დიზაინერი, მოდი ჩანახატს გაგიკეთებთ მაშინ კოსტიუმის. მოდი ავიღოთ ფერადი გოგოს. ეკატერინე, მოდი შენ ჩაგხატავთ. ოღონდ გაბრანჭულად. ფერების ის არა გვაქვს, ამიტომ ვარდისფერი გოგონა დავარქვათ ამას, შინაერი ვარდისფერი გოგონა. საკმაოდ მომეწონა ეს ნახატი და აი ის ულამაზესი ნახატი, ეს ჩვენს ტელევიზიაში დარჩება სამახსოვრო ნახატად. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვთ. მადლობა ქალბატონო ანა ყველაფრისთვის. და თუ შენც გინდა გამოგვიდე ინკოგნიტოელი და იმუშაო ასე ხალისიანად, მაშინ გვეტყვი კოსტავა 68 ნომერში, ან დაგვირეკე ნომერზე 599 14 65 25. ნახვამდის.